საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი სოციალურ ქსელში განცხადებას ავრცელებს სააკაშვილი მოუწოდებს ქართულ ხალხს გაითავისუფლო თავი ოლიგარქული მმართველობისგან და შემდეგ იზრუნონ მის თავისუფლებაზე მესამე პრეზიდენტის თქმით ეს პუტინის პირადი პატიმარია თუმცა ტყეობის მიუხედავად მაინც ბოლომდე იბრძოლებს საქართველოსა და უკრაინის სრული გამარჯვებისთვის ისრო მე პოლიტპატიმარი ვარ იცის მთელმა მოსფლიომ გამასამართლეს და მასამართლებენ თავიდან ბოლომდე თითიდან გამოწოვილი გამოგონილი ბრალდებებით მე კარგიც გარდა არაფერი გამიკეთებია ჩვენი ქვეყნისთვის მასამართლებენ იმისთვის რომ საქართველოს სახალხო მთელ მოსფლიოში გავიტანე ქვეყანა კრიმინალისა და სიღარიბის ჭაობიდან გამოვიყვანე გავანათე და სახელმწიფო ჩამოვაყალიბე მასამართლებენ იმისთვის რომ 2008 წელს არ გავიკეცი და სახელმწიფო შევინარჩუნე ახლა ყოველდღემ თანჯავენ იმისთვის რომ უზომოდ მიყვარს ჩვენი ხალხი და მინდა მას დავეხმარო პუტინმა დამაპატიმრა იმის რომ არა მხოლოდ საქართველოს არ ჩავაბარი არამედ ყველაზე კრიტიკულ პერიოდში მისთვის ასეთი სასურველი ოდესის ოლკი კლანჯებიდან გამოგლიჯე დამაპატიმრა იმისთვის რომ წარმატების მაგალითები შევქმნეს საქართველოს და და უკრაინაში დამაპატიმრა იმისთვის რომ მე ვარ ერთ-ერთი მთავარი რეგიონალური ლიდერი და თავისუფალი სამყაროს ლიდერი ზელენსკის თანამებრძოლი ქართულმა ხალხმა უნდა გაითავისუფლოს თავი და უნდა გამათავისუფლოს მეც ახლავე უნდა დამიხსნას პატიმრობიდან რათა შევძლო უფრო ეფექტურად დახმარება მაგრამ რატყეობაშიც არ უნდა მომყოფონ ვიბრძოლებ ბოლონ საქართველოს და უკრაინის სრულ გამარჯვებამდე 18 იანვარს ევროპის საბჭოს წამების პრევენციის კომიტეტმა კლინიკა ვივამედის დაცული პალატების შსს სახებ ანგარიში გამოაქვეყნა. დოკუმენტში ნათქვამია, რომ კლინიკა პაციენტებს ვერ შეთავაზებს შესაბამის თერაპიულ გარემოს, რადგან საბოლოო სიტყვა ექიმებს არ ამედ პენიტენციურ სისტემაზია. დოკუმენტში საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი არის ნახსენები. კომიტეტის შეფასებით, კლინიკაში არსებული ჩაგვრელი და დაམ་მცირებელი გარემო არ უწოდებს ხელს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებას.